ეს არის ჩემო ძვირფასებო, მოგვივიდა ჩემი გიორგი და ჩვენი დაყვავილებული ვაზები უნდა გაჩვენოთ, ყურძნები, რომელიც ჩვენ დავაყვავილეთ და უყურე რამდენი მარცვალი შეინარჩუნა. აი ნახეთ როგორი ჯიშია. ესენი უნდა მოიწიოს, ესენი დამარკულია დედა ევერესტი, მამა იუპიტერი, დამტვერიანებული. ესენი უნდა მოიწიოს, აი ესე უნდა შევფუთოთ, რომ მე არ მოგვიჭამოს, მოიწევა და მე ეს უნდა მერე მოწეული უნდა ავიღოთ ამისი, გამოარიდოთ წიფწები და უნდა გავრეცხოთ და შევინახოთ სამომავლო დასათესად და გაჩვენებთ იმ წიფწების შედეგსაც. ეხლა ვნახოთ თუ როგორ ვაკეთებთ. ვაგრძელებთ ჩვენი ყურძნების ჩვენებას. ეხლა გაჩვენებთ ჩემო ძვირფასებო, აი ეს ყურძნები და ეს ყველაფერი იმიტომ მოიპოვეთ, ნახეთ რამხელა მტევნები აქვს, აი. ნახეთ როგორი მარცვლებია, აი ესენი დედათ იქება ყოველთვის ეს უნდა ვავტვერინოთ სხვადასხვა ჯიშებზე, რომ აი ესეთი გამოვიდეს. ნახეთ რა არის. აი ეს არის გიორგის დარგული ვაზები და რაღაცა სასაულებია, ნახეთ რა. ეს არის აი უკვე მესამე წელში დაიწყო ამ ვაზების ისინი და როგორები გამოგვივიდა. ნახე, აბა მოგწონს სიხარულო. ესენი რო დავამტვერიანოთ ამებზე, ნახეთ, ესენი იქება სასაული მერე რა. აი ეს ჯიში, აი იმიტომ ვეძებთ ამ მოვიძიებთ ამ ყველაფერს, რომ ესა კონდეს დებდებათ ეს ყველაფერი სხვადასხვა ჯიშები. ნახეთ როგორ გამოვიდა ეს ყველაფერი. აბა დევე მშვიდობოთ. მოგესალმებით, ეხლა გაჩვენებ ჩვენ საუკეთესო ვაზს. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ჯიში, რომელიც ყველაფერს უძლებს დალოცილი, ნახეთ. ეს ხარი არც გვიჩვენებია. აი ისე ერთი ადგილი არა გვაქვს, სადაც ვაზები არა გქონდეს. ერთი გაიხედეთ რა. ერთი ადგილი არა გვაქვს, სად წავიდა ეს ყველაფერი. ვაზი, რომელიც არაფერი აშინებს, არც ყვავილიდან გამოსვლა, არც უწამლობა, ყველაფერი შავი თითა ადრეული სასაული რა. აქეთ მალინები არაფერს არ ვასცენთ, აი უყურეთ, აქ შევდივარ და ნახეთ როგორ არის ეს ყველაფერი. აი აფისრული მაყვალიც აქ ადგა ყველაფერი, ნახეთ ესა, ნახეთ ეს არის კილიმბარმაკი, ნახეთ. ნახეთ რა სასაულებია და აი ეს ხეივანის სანატრელი, რომელიც ნახეთ გოლდფინგერი, იაპონური ყურძენი, რომელსაც კარამელის გემოა გინესის რიგში შესული. ესენი არიან ჩვენი პატარა ფისოები, გიორგისები, როგორ უყვარს აქ ყველაფერი. აბა მოდი ჩემო სიხარულო, ჩემმა სიხარულმა დაამთავრა 5-იანებზე ყველაფერი კარგად ჩაატარა, ულოცავ ჩემს სიხარულს და არის ფეხბურთელი, არის ფრენბურთში მიიღო სიგელები, ჭიდაობას მევასწავლი და კიდე ყველაფერს ახერხებს, კიდე რამე გამარჩა აგენა ცვალი და წარმატებებს უსურვებთ ამ ჩვენ ართალია მუშას ეძახიან, მაგრამ არ ათაკილობს ჩვენთან ერთად ყოფნას, არაა სიხარულო. აბა დეგემშვიდობები ჩვენი ლამაზი ხეივნებიდან. ნახვამდის. ნახეთ, ეს კიდე არის, აი გიორგის დიდი პაპა ბებოების მოყვანილი, ნახეთ როგორი ისინი აქვს, ბებო და პაპა როგორები ყავ, ნახე. აბა დეგემშვიდობოთ. კარგად. მოგესალმებით, ეს არის ჩვენი დათესილი წიფწები. ნახეთ ჩემო ძვირფასებო, უკვე რქები შემოდის ჩვენი დათესილი წიფწებისა. ნახეთ ფოთოლი როგორი კარგად გამოიყურება, ნახეთ როგორი კარგად არის. ვერავინ ვერ გვეუბნება რით მოვწამლოთ, რა გაუკეთოთ და გვინდა ვინმე მხარში დაგვიდგეს რამეში პროგრამაში ჩაგვთან ჩემო ძვირფასებო, რომ ეს ჯიშები გამოიყვანოთ, ეს ყველაფერი, ეს ჯიშები იმიტომ გვაქვს ეს ამდენი ბევრი, რომ ესე ამათი ყვავილი და მტვერი ავიღოთ და ესე გავზარდოთ. ნახეთ რა, ნახეთ, უყურეთ, უკვე რქები შემოდის, აი იქ არის გადაჭრილი წინა წლის, ნახე უკვე გაყვითლდა. აი ნახეთ როგორ კოხტად არის და ესენი უკვე გადასატანად მოემზადება მომავალი წლისთვის. ნახეთ აგე როგორ არის, აი უყურეთ. ესენი წინა იმაზე გაჩვენეთ, გადავჭერით ესენი და კიდე წამოიღო აქედან იაროს, იმიტომ რომ ძალიან გზელები იყო და იმას გაუჭირდებოდა რა, მაღლა გაზდა. აქ გვაქვს საძინებელში გვაქვს ეს ყველაფერი, ჩემო ძვირფასებო, არა გვაქვს სახლს არ იგრე რომ გავაკეთოთ, თორე აქამდე გამოიყვანდით ქვეყანა ჯიშებს. ცარელა ხელებით გვიხდება ვარ დღიური მუშა, რომელიც არ ათაკილობს და თუ არ არის სამუშაო, ქალბატონების ბრიგადაში დავდივარ, რომ აი მას მოუაროთ და მოუტანოთ ყველაფერი და ახალი ჯიშები შევიძინოთ. დეგემშვიდობები, აბა ჩემო სიხარულო, წარმატებები. ნახვამდის.